reakcie si çıkarırsa tale dit gavlena sahtes moria giren nüfteri bata bulunuyor. Magalitet tuti ya böyle tupro aktivurat da meti si çıkarır kama kops kalbat kongürt mjavastan an mari mjavastan midre smar mjavastan reakcie şi. Reakcie kalbat da jangba çoruz. 455 Celsius gradusze didi si çıkarır mimdinareobs. Magram aym igive pirobebshi anu igive temperaturis pirobebshi reaktsia jangbatsa da azot choris imdenat nela tsari marteba rom tkuen mas faktiurat vertski sheamchnert am pirobebshi gulis khmopme reaktsia tsqalbatsa da klor choris otaghis temperaturaze dasxivebisa sakmo didi sichkarit memdinareobs magram reaktsia tsqalbatsa da azot choris imave pirobebshi ან ჟანგბადსა და ქლორშორის არ მიმდინარეობს. აქედან დასკვნა, რომ მორიაგირე ნივთიერებების ბუნებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან დიდ გავლენას ახდენს ქიმიური რეაქციის სიჩქარეზე. მე აღვნიშნე, რომ რეაქცია თუთიასა და გოგირდ მჟავა შორის, ან თუთიასა და მარილ მჟავა შორის გაცილებით სწრაფად წარიმართება, ვიდრე თუთიასა და ძმარმჟავას შორის. რატომ? იმიტომ რომ ჰაშ ქლორი, ესე იგი მარილმჟავა და გოგირდმჟავა უფრო ძლიერი მჟავები არიან ძმარმჟავასთან შედარებით. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ახლა ამის ანიმაცია უფრო დიდი ხედით. ანუ პირველ სინჯარაში როგორც ხედავთ, მიდის რეაქცია, იგულისხმება რომ ეს არის მარილმჟავა და თუთია და მეორე სინჯარაშიც მიდის. აი აქ არის ბუშტუკების რაოდენობა, ესე იგი წყალბადი გამოიყოფა, თვითონ აი აქაც შეიმჩნევა ის რომ პროცესი მიდის, მაგრამ არა ისე აქტიურად როგორც მარილმჟავას ან გოგირდმჟავას შემთხვევაში. აქედან დასკვნა, რომ მჟავას სიძლიერეს რა თქმა უნდა აქვს მნიშვნელობა. ახლა ნივთიერებათა ქიმიურ ბუნებაში რა იგულისხმება? იგულისხმება რეაგენტთა მოლეკულებში ქიმიური ბმის ტიპი, ანუ რამდენად მტკიცია ეს ბმა და რამდენად დიდი ენერგია დაჭირდება ამ ბმის გაწყვეტას, კრისტალური მესრის აგებულება იგულისხმება, ატომის გარე შრის ელექტრონების რიცხვის რაოდენობა იგულისხმება, ანუ რამდენად აქტიური არის ელემენტი. აი მაგალითად, კალიუმი და კალციუმი. ესე იგი, კალიუმი არის პირველ ჯგუფში, პერიოდული სისტემის პირველ ჯგუფში მოთავსებული და კალციუმი პერიოდული სისტემის მეორე ჯგუფში. ორივე შედის რეაქციაში წყალთან. ორივე შემთხვევაში წარმოიქმნება ჰიდროქსიდი და რეაქცია წარიმართება ბოლომდე, მაგრამ თქვენ ხედავთ, ახლა ამაზე მეტად ვერ გავადიდებ, თქვენ ხედავთ, რომ კალიუმის შემთხვევაში რეაქცია გაცილებით აქტიურად მიმდინარეობს და წყალბადი ისეთი სისწრაფით გამოიყოფა, რომ მას მაშინვე ცეცხლი ეკიდება და ასეთი ცეცხლმოკიდებული დახრის, ასე ვთქვათ, კალიუმის ნაჭერი წყალში და კალციუმის შემთხვევაში კი წყალბადი გამოიყოფა, მაგრამ რეაქცია ძალიან ნელა მიმდინარეობს. რატომ? იმიტომ რომ კალიუმს გარეშეზე ერთი ელექტრონი აქვს, რომელსაც კალციუმთან შედარებით ადვილად გასცემს. აქედან გამომდინარე, ის უფრო აქტიური არის ვიდრე კალციუმი. ქიმიური რეაქციის სიჩქარე დამოკიდებულია აგრეთვე რეაქციის მიმდინარეობისას შეხების ზედაპირის სიდიდესთან. ახლა თქვენ თქვენს ეკრანებზე ხედავთ ცდის ანიმაციას. პირველ ჭიქაში მოთავსებულია ცარცის ფხვნილი, ცარცი იგივე კალციუმის კარბონატი, კალციუმ CO3, ცარცი კირქვა მარმარილო. ცარცის ფხვნილია მოთავსებული აი აქ პირველ ჭიქაში და მეორე ჭიქაში ცარცის ნატეხები. ორივე ჭიქას ემატება ერთი და იგივე რაოდენობის მარილმჟავა. პირველ ჭიქაში, როგორც ხედავთ, ხდება გაზის ინტენსიური გამოყოფა, ეს გაზი არის ნახშიროჟანგი და მეორეში არა, თუმცა რეაქცია ორივე ქიმიურ ჭიქაში მიმდინარეობს. რატო? გაფხვიერებული ცარცის შეხების ზედაპირის ფართობი გაცილებით მეტია და ეს იწვევს ქიმიური რეაქციის დაჩქარებას. ახლა მაგალითად იგივე თუთიის და მარილმჟავას რეაქცია რო ავიღოთ, ესე იგი ორი, იგივე ორია ესეთი ქიმიური ჭიქა რომ წარმოვიდგინოთ, სადაც
ერთში იქნება თუთიის ფხვნილი და მარილმჟავა და მეორეში იქნება თუთიის გრანულები და მარილმჟავა. სად უფრო სწრაფად წარიმართება რეაქცია, რა თქმა უნდა, პირველ შემთხვევაში, სადაც იქნება თუთიის ფხვნილი. და გრანულების შემთხვევაში შეხების ფართობი ამ შემთხვევაში უკვე თავის სიტყვა-სიტყვის და რა თქმა უნდა ძალიან ნელა წარიმართება გრანულების შემთხვევაში ქიმიური რეაქცია. ანუ აქედან შეგვიძლია გავაკეთოთ დასკვნა, რომ ჰეტეროგენული რეაქციების სიჩქარე მორეაგირე ნივთიერების შეხების ზედაპირის სიდიდის პირდაპირ პროპორციულია. რაც უფრო დიდია რეაგენტის შეხების ზედაპირი, მით მეტია ნაწილაკთა შეჯახების რიცხვი, შესაბამისად მეტი იქნება რეაქციის სიჩქარეც. ქიმიური რეაქციის სიჩქარე დამოკიდებულია აგრეთვე კონცენტრაციასთან. ქიმიური რეაქციისთვის, მოლეკულების გარდაქმნისთვის რა არის საჭირო? საჭიროა მოლეკულების ურთიერთშეჯახება. მათი შეჯახების ალბათობა, რომელიც სისტემის მთელ მოცულობაში მიმდინარეობს, ანუ ჰომოგენურ რეაქციებს გულისხმობ, დაკავშირებულია რეაგენტების რაოდენობასთან, ანუ მათ მოლურ კონცენტრაციასთან. ჰომოგენური რეაქციის სიჩქარე მუდმივი ტემპერატურის დროს მორეაგირე ნივთიერებების მოლური კონცენტრაციების ნამრავლის პირდაპირ პროპორციულია. ეს არის ქიმიური კინეტიკის ერთ-ერთი ძირითადი დებულება, რომელსაც მოქმედ მასათა კანონი ეწოდება. ეს იმიტომ, რომ მე-19 საუკუნეში კონცენტრაციის ნაცვლად მოქმედ მასას ასეთ ტერმინს გამოიყენებდნენ და ის სამართლიანი არის ჰომოგენური რეაქციების დროს, როდესაც რეაქციები მთელ მოცულობაში თანაბრად მიმდინარეობს. აი ესე შეიძლება ეს გამოვსახოთ, ანუ V ტოლია K C A გამრავლებული C B-ზე. ანუ K ეს არის პროპორციულობის, ანუ რეაქციის სიჩქარის კოეფიციენტი, რომელიც რეაქციის სიჩქარის ტოლია. თუ რეაქციაში, ვთქვათ, აი ესეთ რეაქციაში A+ B მიიღება D, ნივთიერების კონცენტრაციას გამოვსახავთ ფიგურულ ფრჩხილებში A და B, მაშინ უკვე შეგვიძლია ჩავწეროთ, რომ V ტოლია K A გამრავლებული B-ზე. ან იგივე შეგვიძლია, ვთქვათ, CA CB, ანუ ინდექსებად მიუწეროთ. აი ესეთ შემთხვევაში, ანუ როდესაც წინ კოეფიციენტები არის, მაშინ ხარისხის მაჩვენებლად არის ეს კოეფიციენტები აყვანილი. ანუ K A ხარისხად, აი ეს რაღაც პირველი მისი კოეფიციენტი და B ხარისხად მისი კოეფიციენტი. ისიც უნდა ვთქვა აუცილებლად, რომ პირდაპირი რეაქციის დასაჩქარებლად აუცილებელი არ არის, რომ ორივე ნივთიერების კონცენტრაცია გაიზარდოს. ანუ ორივე მორეაგირე ნივთიერების კონცენტრაცია გაიზარდოს. საკმარისი არის ერთ-ერთის კონცენტრაციის გაზრდა იმის გათვალისწინებით, რომ რეაგენტის მიღება უფრო ადვილია, ან რომელი უფრო იაფია. ანუ აი ეს უნდა იქნეს მიღებული აუცილებლად მხედველობაში. ახლა რაც მე ვთქვი, აი ამის ჩვენება ძალიან იული არის ასეთი მარტივი ძდით, თქვენ ხედავთ თქვენს ეკრანებზე. რა ხდება? ორივე ჭიქაში არის მოთავსებული კონცენტრირებული გოგირდმჟავა. ესეიგი 20 მილილიტრი ურმოლურობის გოგირდმჟავას ხსნარი. მაგრამ რა ხდება პირველ ჭიქაში? პირველ ჭიქაში კონცენტრაციას ვამცირებთ და 80 მილილიტრ წყალს ვუმატებთ. და ორივე ჭიქას, ანუ ერთდროულად დავუმატებთ ნატრიუმის თიოსულფატის ხსნარს. ჰომოგენური რეაქცია ერთ ფაზაში მიმდინარეობს. მაგრამ იმის გამო, რომ მეორე ჭიქაში მჟავას კონცენტრაცია უფრო მეტია ვიდრე პირველში, აი სიმღვრივე წარმოიქმნება უფრო მალე. გოგირდი გამოიყოფა და შესაბამისად გოგირდის გამოყოფის გამო სუსპენზია წარმოიქმნება, მღვრიე წყალი, მაგრამ აქაც წარმოიქმნება პირველ ჭიქაშიც, მაგრამ მეორეში გაცილებით უფრო სწრაფად. რატომ? იმიტომ, რომ აქ კონცენტრაცია გოგირდმჟავასი არის მაღალი. პირველ ჭიქაში ხელოვნურად განმასავეთ ის, ანუ მისი კონცენტრაცია შევამცირეთ. მოქმედ მასათა კანონი არ ეხება მყარ ნივთიერებებს, რადგანაც ამ შემთხვევაში რეაქციები მიმდინარეობს არა მთელ მოცულობაში, არამედ მორეაგირე ნივთიერებების შეხების ზედაპირზე მხოლოდ.